გიორგი მეშვიდის სახელით მცირე ტაძარიც კი არ არის აშენებული საქართველოში, რადგან მისი მეფობა იყო ჟამინ გრევისა. ქვეყანა უმოკავშირეოდ იდგა დიდი განსაცდელის წინაშე. თანაც უძლური იყო დიპლომატიური ენა. იდგა 1400 წლის გაზაფხული. სათავე არ აქვს ტრისურდოებს მეფეო. ლენგი პასუხს ეძებს. ჩარები სინაჩარისა, ხორეზმისა, ჩინეთისა, ქომანეთისა, ავღანისა, მაჰროეთისა, მავარანაჰარისა, ჰერათისა, ჩაღანისა, სინდიეთისა, სახალბისა, ალაბისა, ხატაეთისა, ხორასმის. თემურლენგის ხმალზე დაიმსხვრნენ აზიის დიდი სახელმწიფოები და სამეფო დინასტიებმა არსებობა შეწყვიტეს. მან მთელი აზია თავდაყირა დააყენა. საქრისტიანოდან მხოლოდ ქართველების სამეფო ჩაება ლენგთან ომში. დიდი მონღოლი გურჯებისგან ქრისტიანობის უარყოფას ითხოვდა: ან ჩვენ მიწას. ოვანდუ ქართველებო, უკიდე განუ აზიის გაერთიანებული არმიით უკვე მე რამდენად იდგა საქართველოს საზღვართან დარწმუნებული იმაში, რომ გიორგი მეშვიდე ახლა მაინც უსიტყვოდ მოიდრეკდა ქედს. სახალისა, ალაბისა, ჩაღანისა, სინდიეთისა, ხატაეთისა, ხორასნისა, მავარანაჰარისა, ერათისა, თურქესტანისა, ერაყისა, გურგანისა. მოხსენდეს ხეიბარ თემურს, რომ მასზე უმცირესი მეფე არ ვარ. არც ძალუს ჩემი ქვეყნის ამოგდები. და თუ აქამდე მრავალი ჭირი მოუყენები, არც ჩვენგან წასულა უნებელი. ხმალმა გაგვასწორეს. გიორგის პასუხზე თემურლენგის მძინვარების ალი ცას წდებოდა. გააგრძელე საქართველოს ისტორია.